Chinuri წარმოები Sinopharm-ისა და AstraZeneca-ს ვაქცინით გურჯაანის ჯეო ჰოსპიტალში 200-მდე ადამიანი აიცრა. დღესვე AstraZeneca-ს ვაქცინა გაიკეთეს გურჯაანის საკრებულოს თავმჯდომარის მოადგილე გია შაოშვილმა და კაჭრეთის მაჟორიტარმა დეპუტატმა გივი რამაზაშვილმა. კორონავირუსი არ გადამიტანია. გადავწყვიტე ვირუსის საწინააღმდეგო ვაქცინის გაკეთება, იმიტომ რომ ქვეყანაში მძიმდება თანდათან ეპიდემიური სიტუაცია. ავიცერი AstraZeneca-თი, სიმპტომი არაფერი არ მაქვს, გძნობთავს ჯანმრთელად. კორონა არ მქონია კიდე და იმის გულისხმობს რომ არ შეხვდეს, გადავწყვიტე ამ ცილებს. თავს გძნობ კარგად.